ესპანეთის პოლიცია აცხადებს, რომ საპორტო ქალაქ ალიკანტესთან ახლოს ლაკალაში მიწისქვეშა ავტოსადგომზე მოკლული მამაკაცი რუსი სამხედრო პილოტია, რომელიც უკრაინაში სამხედრო ვერტმფრენით გაიქცა. მაქსიმ კუზმინოვი გარდაცვლილი მას შემდეგ იპოვეს, რაც იგი საცხოვრებლად ხმელთაშუა ზღვის სანაპიროზე მდებარე ქალაქში გადავიდა. ამ ადგილს, როგორც წესი, ბევრი დამსვენებელი სტუმრობს. მაქსიმ კუზმინოვმა გასული წლის სექტემბერში გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, რომ იგი ეწინააღმდეგებოდა რუსეთის ომს უკრაინაში და სწორედ ეს იყო მისი ქვეყნიდან გაქცევის მიზეზი. მან ასევე დასძინა, რომ უკრაინული მხარე მას $500,000 ახალ საბუთებსა და ოჯახის წევრების დაცვას პირდებოდა. კუზმინოვის ცხედარი სხვის სახელზე გაფორმებულ საბუთებთან ერთად აღმოაჩინეს. შემთხვევის ადგილთან ახლოს დამწვარი ავტომობილი იპოვეს, რომელიც სავარაუდოდ თავდამსხმელებს ეკუთვნით. თავდაპირველად პოლიცია ვარაუდობდა, რომ დანაშაული კრიმინალთან იყო დაკავშირებული, თუმცა ახლა ეჭვი კრემლისკენ მიდის, რომლის დაქირავებულ მკვლელებს ევროპის მასშტაბით ადრეც ჩაუტარებიათ მსგავსი ოპერაციები.